გამარჯობათ, მეგობრებო, მოგესალმებით. დღევანდელი თემა შეეხება ფინანსურ დამოუკიდებლობას. თემას, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მგონია რომ თქვენთვისაც. თუ ჩვენ ვიდეოებს და ჩემს ვიდეოებს უყურებთ, ალბათ გაინტერესებთ, ალბათ საინტერესოა თქვენთვის ის, რაზეც ვისაუბრებ დღეს. მოკლედ, ყოველთვის ვიცოდი რომ რაღაც სხვა მიზნები მქონდა ცხოვრებაში, ყოველთვის ვიცოდი რომ რაღაცა ბევრად უფრო მეტი მჭირდებოდა, ვიდრე ის, რასაც თქვათ, ჩემი ოჯახი შეძლებდა რომ მოიცე ჩემთვის. გამდინარე აქედან, ყოველთვის ვიცოდი რომ რაღაცა უნდა გამეკეთებინა. და ჩემი პირველი ნაბიჯებიც, მაგალითად, როცა ბიზნესს ვიწყებდი, იყო რაღაცა სულელური იდეიდან წამოსული, იდეიდან, რომელიც, ნუ, უბრალოდ აკვიატებული მქონდა და მინდოდა რომ დამეწყო. ანუ რეალურად ესე დღევანდელი გადმოსახედიდან რომ ვუყურებ მაშინდელ პერიოდს, როგორ ვიწყებდი, ხვდები რომ დღეს ძალიან გამიჭირდება იგივეს გაკეთება. მაშინ ძალიან პატარა ვიყავი, არ მქონდა რაღაცა ესეთი დრო, ანუ არ მეჩქარებოდა არსად. და ჩავთვალე რომ ნუ რაღაცა მცირედი ნაბიჯები თუ მივყვებოდი, ყველაფერი თავის დროზე გამოვიდოდა და ვთქვათ, მივედი იმ შედეგებამდე, რასაც ვთქვათ, ვერც კი წარმოვიდგენდი დასაწყისში, ხო? ესე იგი, ვთქვათ, მაშინ როცა ვიწყებდი ჩემ ბიზნესს, დაახლოებით 18 წლის ვიყავი და კაკრას, ანუ ზუსტად ამ პერიოდში ჩავაბარე უნივერსიტეტში. ნუ რაღაცა ერთი წელი სწავლის მერე და ბიზნესის კეთების მერე მივხვდი, რომ მაინც და მაინც უნივერსიტეტში სიარული და სწავლა არ მომცემდა იმ შედეგს, რაც მინდოდა. თან მივხვდი, რომ მაინც და მაინც სკოლა ან უნივერსიტეტი არ გაძლევთ ცოდნას. ცოდნა შეგიძლია თქვენით მიიღოთ, თქო, ბიბლიოთეკაში სიარულიდან შეგიძლია უბრალოდ ბევრი იკითხოთ. ჩემთვის არსებული სისტემა, არსებული განათლების სისტემა რაღაცნაირად ცოტა მიუღებელია. გამომდინარე იქიდან, რომ არ გვასწავლიან რაღაც ცხოვრების პრობლემებს, არ გვასწავლიან როგორ გადავჭრათ სხვადასხვა ესეთი სერიოზული პრობლემა, რაც შეიძლება ცხოვრების გზაზე შეგხვდეს, ხო? ნუ გვასწავლიან, მოკლედ, არ მინდა ამ საკითხზე საუბარი, მაგრამ სწავლას, ანუ უნივერსიტეტში სწავლას, იმ პროფესიით, რა პროფესიითაც სწავლობდი და ეს იყო იურისტი, ჩავთვალე, რომ ჯობდა ჩემი საქმე მეკეთებინა, რა თქმა უნდა, დავდიოდი ლექციებზე, რა თქმა უნდა, ცდილობდი რაღაც მოსმენას რაღაცის, მაგრამ თან ხვდებოდი, რომ აი ამაში უფრო მეტ დროს ვკარგავდი, ანუ ლექციაზე სიარულით, ვიდრე ჩემი ბიზნესისთვის რო დამეთმო ის დრო, ბევრად უფრო სასარგებლო იქნებოდა ჩემთვისაც და ბიზნესისთვისაც. პლუს ამას, ჩემ გარშემო იყვნენ ადამიანები, რომლებიც თქვა სწავლობდნენ ბიზნესზე, მაგრამ ჩემთვის დღესაც გაუგებარია რას გასწავლიან ბიზნესზე, მაშინ როცა არ ვიცი, მე ესე ვფიქრობ ყოველთვის და ესე ვამბობ ყოველთვის, რომ კიდე კარგი რომ არ ვისწავლებ ბიზნესზე, იმიტომ რომ როცა იცი რა რთულია ბიზნესის დაწყება, მე მით უფრო გიჭირს ბიზნესის კეთება. შესაბამისად, მე არ ვიცოდი არაფერი ბიზნესზე, არ მქონდა არანაირი განათლება და მადლობა ღმერთს რომ არ მქონდა, იმიტომ რომ იქ იმდენად რთულად გასწავლიან ყველაფერს, რომ მე არაფრის კეთების სურვილი აღარ გიჩნდება. ან უბრალოდ თუ მოტივაცია გაქვს ადამიანს და თუ რაღაცა მიზნები გაქვს ცხოვრებაში, ყველანაირად იცდები, რომ რაღაცა გზები გამონახო საკუთარი მიზნების, საკუთარი გეგმების ასასრულებლად, საკუთარი, თქვათ, ბიზნესის დასაწყებად და ასე შემდეგ. შესაბამისად, როდესაც დავიწყე ჩემი ბიზნესი, როდესაც რაღაცა ნაბიჯებს ვთქვამდი, მე არ მქონდა არც თეორიული ცოდნა და თეორიული ცოდნა არაფერს არ ნიშნავს აბსოლუტურად. შეიძლება ყველაფერი იცოდეთ ბიზნესზე, მაგრამ უშუალოდ როდესაც მოქმედებაზე გადადიხართ, მე უფრო მეც სწავლობთ. ამიტომ უბრალოდ თუ გაქვთ რაღაცა იდეა, თუ გჯერათ ამ იდეის და თუ გინდათ რომ განახორციელოთ, არ დაუჯეროთ არავის, არც სამეგობროს, არც სანათესაოს, არავის აზრი არ მოიცმინოთ. უბრალოდ ადექით და დაიწყეთ, რაღაცა ელემენტარულით დაიწყეთ და ნელ-ნელა ნახავთ, რომ ყველაფერი თავისით გამოჩნდება. ნელ-ნელა რაღაცა გზა გაიხსნება და მიხვდებით, რომ სწორი მიმართულებით მიდიხართ.
ეს იყო ჩემ შემთხვევაში, თუ უბრალოდ ავდექი და დავიწყე, ხო? ანუ რას კარგავდი 18 წლის ახალგაზრდა, რომელიც უბრალოდ რაღაც თავის ამბიციებს მიყვა, ანუ თქვა რაღაცა თანხა რაც არ უნდა ჩამედო, ის 1000 იქნებოდა, 2000 თუ 5000 ლარი. ხო ჯობია რაღაცა თანხა დაკარგოთ და სანანებელი არ გქონდეთ 30 წლის ასაკში, რომ აი ნეტა მაშინ დამეწყო. ამიტომ ჩემთვის როგორც ესეთი ადამიანისთვის, რომელსაც არანაირი ფინანსური განათლება არ ქონია, ერთადერთი საშუალება ცოდნის მიღების იყო მოქმედება. როცა რაღაცას ვაკეთებდი, როცა საკუთარ ბიზნესს ვქმნიდი, აი ამ პერიოდში ბევრად უფრო მეც ვსწავლობდი, ვიდრე ლექციებზე ჯდომით ვისწავლიდი, თუნდაც ფინანსებზე რო ჩამებარებინა, იმიტომ რომ ბევრი ნაცნობი მყავს, ბევრი ადამიანი მყავს გარშემო, რომელიც ნუ სწავლობდა ან კავკასიაში, ან ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტში, ან ჯავახიშვილში, ან ასე შემდეგ. ეს ფინანსისტი ადამიანები, რომლებიც სწავლობდნენ ბიზნესს და მერე უბრალოდ მუშაობდნენ ბანკში, ხო? არ ვიცი, ან თუ ბიზნესს სწავლობ და თუ ბიზნესს გასწავლიან, რაღაცა მუშაობს ხვაზე, ხო? ანუ არ ვიცი, მოკლედ ეს საკითხი არ ვიცი. შესაბამისად, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ფინანსური დამოუკიდებლობა ყოველთვის. რობერტ კიოსაკის წიგნი არ წამიკითხავს მაშინ, როცა ბიზნეს ვიწყებდი, დავიკითხავდა დაახლოებით 4-5 წლის წინ, როცა ძალიან დიდი თანხები დავკარგე ჩემი ბიზნესის განვითარების რაღაც გზაზე. და როცა რაღაც ისე დეპრესიული ეტაპი მქონდა და ძალიან რთული პერიოდი მქონდა, მაშინ დავიწყე ამ წიგნის კითხვა. და ძალიან დამეხმარა. ძალიან დამეხმარა მართლა. ძალიან საინტერესო წიგნია, უცლებად გირჩევთ, რომ წაიკითხოთ. და კიდე ერთი წიგნი არის, თვითონ რობერტ კიოსაკიც თავის წიგნშივე ამავე წიგნში აღნიშნავს. ეს არის The Richest Man in Babylon. შეიძლება რაღაც სათაური ცოტა მეშლება, მაგრამ The Richest Man, მოდი ნახოთ ბარი. ეს წიგნია. მოკლედ ამ წიგნმა კიდე უფრო მეტი მასწავლა და მიმიყვანა იქამდე, რომ აი მაგალითად ბიზნესის განვითარების რაღაც ეტაპზე მე არასდროს არ ვფიქრობდი იმაზე, რომ ვთქვათ რაღაც შავი დღისთვის ჩემ ბიზნესს უნდა ქონოდა შესაძლებლობა, რომ ქონოდა რაღაც ფინანსები, რომელიც ვთქვათ რაღაც ეტაპზე თუ საჭიროება გახდებოდა ისევ ბიზნესშივე ჩამებრუნებინა, ხო? ანუ მე ყოველთვის ვთქვათ მიღებულ შემოსავლებს ვაბრუნებდი მხოლოდ ბიზნესში. რა თქმა უნდა, ამან ძალიან დიდი შედეგი გამოიღო და მომიყვანა დღევანდელ დღემდე. თუმცა აუცილებლად გჭირდებათ რაღაც მეთოდი, რაღაც გზა, რითიც შეძლებთ საკუთარი ბიზნესიდან ან მოგების მიღებას, ან თუ თქვათ ბიზნესი არ გაქვთ და უბრალოდ რომელიმე სამსახურში მუშაობთ, ეს წიგნი ძალიან გამოგადგებათ, იმიტომ რომ ერთ-ერთი მომენტია, როცა ის ერთი ადამიანი მეორეს ეუბნება, რომ 10 ოქროდან ერთი უნდა გადაინახო, ანუ იმ შრომის საფასურად რა შრომაც გაწიე, ხო? თუ თქვენი შემოსავლები არ არის ყოველდღიური და გაქვთ ყოველთვიური შემოსავალი ხელფასის სახით, მაგალითად 500 ლარი, აუცილებლად ამ 500 ლარიდან 10% უნდა გადადოთ საკუთარი თავისთვის, საკუთარი ფინანსური დამოუკიდებლობისთვის. თუ ესე არ მოიქცევით, ყოველთვის მოგიწევთ, ყოველთვის გაგიჭირდებათ რაღაც სახსრების გამონახვა გადაუდებელი სიტუაციებისთვის. ანუ ყველა, ვთქვათ, ღმერთმა დაგვიფაროს, მაგრამ ყოველთვის არის რაღაცა, რაც არ ელოდები, ხო? ანუ მოწმენდილცაზე მე ხის გავარდნასავით, ყველას ვქონია ცხოვრებაში, ხო? ნუ ღმერთმა დაგვიფაროს, კიდე ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ ნუ შეიძლება უბრალოდ მუშაობთ, ყველაფერი კარგად მიდის და უბრალოდ ფეხი გადაგვიბრუნდეს და მოვიტეხოთ, ხო? ამისთვის ყოველთვის მზად უნდა იყო ადამიანი, რომ საჭიროების შემთხვევაში კონდეს რაღაც ფინანსები, რომ თქვათ და დაგჭირდეს, ან შავი დღისთვის მოკლედ ყოველთვის უნდა კონდეთ გადადებული. მესმის, რომ ძალიან რთულია 500 ლარიან ხელფასზე 10%-ის გადადება, თუმცა თუ თქვენ სისტემატურად ცხოვრობთ, მაგალითად 500 ლარიან შემოსავალზე და 500 ლარიან ხელფასზე, დარწმუნებული ვარ, რომ იმასაც მოახერხებთ, რომ 10%, ანუ 50 ლარი თვეში გადადოთ. და უკვე ერთი წლის მერე თქვენ გეკნებათ თქვენი ყოველთვიური ხელფასის
ერთ მაგი რაოდენობა ნუ ცოტა მეტი გადადებული ყოველი შემთხვევისთვის. Tu ești în hebi, tu ești în arapă, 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 საქართველოს ბანკი გვთავაზობს საკუთარ აპლიკაციაში საფონდო ბირჟაზე ინვესტირებას. Tu ești ყველაფერი მართალია და tu ești ყველაფერი შესაძლებელი იქნება უკვე დღიდან. Imediat macro, gaitualis sinept, ce am spus ceva asta, da, itzept, sakutar finanțul damu, gite vlobaze zrunul asta, da, itzept, irval rikši, sakutar tauis twist, tanhevis gada deba, simtorat, kven šrom, obtroan, kven midi hart, hovel, trivrat, sam sahurši, brundebit, sahurši, da, izgrzel deba, hovel, tre tuara, nu dregamo šovit, mai, draga sa periodul obtrogrzel deba, teli twist manzel, da, še sabam, sad, kven im sahureb, timasro, sakutar tauis twist, draga sa sahurebi, auclevat gada deba. Pay yourself first, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია თუ სტრატეგია, როგორც გინდათ ისე მიიღეთ, აუცილებლად პირველ რიგში გადაუხადეთ საკუთარ თავს. Თქვა ხელფასრო აიღეთ, ჯერ სესხი კი არ გადაიხადოთ. Პირველ რიგში თქვენ თავს გადაუხადეთ, ის 10%, თქვა 500 ლარის 10% თუ იქნება 50 ლარი, გადაუხადეთ თქვენ თავს. Ანუ ხელფას კი არ მოერგოთ 500 ლარს. Ჯერ თქვენ თავს გადაუხადეთ ის რაც გეკუთვნით 10% და შემდეგ ის თანხა იმყოფინეთ რაც დაგრჩებათ. Აი მხოლოდ ესე თქვა შესაძლებელია, ნუ ბევრი სხვა გზა არსებობს კიდევ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მისმის რომ ამ ეტაპზე შეიძლება ვერ გაიგოთ ამ ყველაფრის მნიშვნელობა, ვერ გაიგოთ რამდენად მნიშვნელოვანია თქვენი შემოსავლის 10% გადადება ყოველთვიურად. Ეს არის უმნიშვნელოვანესი თქვენი მიზნების ასასრულებლად. ამიტომ უბრალოდ ცადეთ, ერთხელ ცადეთ, ორჯერ ცადეთ, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ და მერე ეს უკვე ჩვევაში გაგიჟდებათ, ხვდებით, მერე უკვე ვეღარ შეძლებთ რომ იცხოვროთ ისე, რომ თქვენი რაღაც შემოსავლიდან რაღაც ნაწილი არ გადადოთ. Თუ თქვა უფრო დიდი გაქვთ შემოსავალი, უფრო მეტის შესაძლებლობაც გექნებათ, მაგრამ თან ისიც ხშირად გამიგია და მე თვითონ ყოფილ ვარ მომსწრე, რომ ადამიანებს, რომლებსაც უფრო დიდი შემოსავალი აქვთ, მაგალითად 2-3000 ლარი, ამ ადამიანებს უფრო მეტი ხარჯი აქვთ ვიდრე თქვათ იმას, ვისაც 500 ლარი. Ანუ როცა დიდი შემოსავალი გაქვს, მე რაღაცნაირად უფრო მეტი გინდა, შესაბამისად უფრო მეტს ხარჯავ, უფრო მეტ რისკს იღებ, უფრო მეტ არ ვიცი, უფრო მეტ ვალდებულებას იღებ, იქ iPhone 12 მოგინდება ყოველ თვე, ყოველ წელს გამოცვალო iPhone 12 ყოველ წელს, ნუ პრინციპში რანაირად, მაგრამ ნუ ყოველ წელს ახალი iPhone-ის ყიდვა გინდა, იქ ახალი MacBook-ი გინდა, უბრალოდ იმიტომ რომ 3000 ლარიანი ხელფასი გაქვს და კაი ტიპი უნდა გამოჩნდე, ხო? Ანუ შემოსავალი გაქვს, მაგრამ რეალურად არაფერი არ გაქვს გვერდზე გადადებული, ამიტომ მეგობრებო, თქვენი ფინანსური სტაბილურობისთვის და ფინანსური მომავლისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის pay yourself first, ანუ გადაუხადეთ საკუთარ თავს პირველ რიგში, როცა ხელფასს დაიღებთ, თქვათ, გაქვთ 2000 ლარი, 10% გადადეთ და ჩათვალეთ, რომ არ არსებობს. Და შემდეგ მოერგეთ იმ თანხას, რაც დაგრჩებათ. Აიცი, სულ ეს იყო, რაც მინდოდა მეთქვა, ეს ორი წიგნი თუ შეძლებთ, როცა იკითხოთ, დამიჯერეთ. ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრ ამის დაგეხმარებათ, პირველ რიგში დაგეხმარებათ თქვენი ფინანსური სტაბილურობის და ფინანსური დამოუკიდებლობის მიღწევაში. Მადლობა დიდი ყურადღებისთვის.